ქუთაისში თეატრალური იმერეთი 2017 გაიხსნა. ფესტივალი 27 მაისიდან 14 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება და მასში იმერეთის ყველა მუნიციპალიტეტის თეატრალური დასი მიიღებს მონაწილეობას. წელსაც ფესტივალი საერთაშორისოა და 14 ივნისს მას აზერბაიჯანის რესპუბლიკის კახის რაიონის სადახლოს ქართული სახელმწიფო თეატრის სპექტაკლით „იამნანამ რახმნა“ დახურავს. სპექტაკლები 14 დღის განმავლობაში ყოველ საღამოს 7-ის ნახევარზე გაიმართება. მაყურებელს დადგმის ნახვის შვალება სრულიად უსასყიდლო ექნება. ულოცავ ჩემ საიმერეთოს, ჩემ ქუთაისს და მთელ ქვეყანას ტრადიციული მერვე ფესტივალის გახსნას და წარმატებული ფესტივალი მინდა უსურვო ყველა მონაწილეებს. მიულოცავ დღევანდელ დღეს ქუთაისს, იმერეთის რეგიონს. ეს ფესტივალი მნიშვნელოვანია იმერეთის რეგიონისათვის და გამორჩეულია, იმიტომ რომ მაყურებლებისათვის არის საჩუქარი. ფესტივალის ნიშა სწორედ ესაა, რომ არიყიდება ბილეთები და მაყურებელს შეუძლია თავისუფლად დაესწროს. ფესტივალს ტრადიციულად ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრი მასპინძლობს. ფესტივალის სწორედ მასპინძელი თეატრის დასმა, სპექტაკლით „რევიზორი“ გახსნა. ფესტივალი საკონკურსოა და მესხიშვილის თეატრის გარდა, რომელიც ფესტივალში კონკურს გარეშე ერთვება, დანარჩენ მონაწილეებს ხუთკაციანი ჟიური შეაფასებს. ფესტივალს წელს ახალგაზრდული ჟიურიც ეყოლება. ჯილდო 14 ნომინაციაში გაიცემა. ყოველ წელიწადს მე ვცდილობ ხოლმე, რომ რამდენიმე სპექტაკლი მაინც ვნახო, ჩამოვდივარ ხოლმე და ნელ-ნელა უფრო მაღალი პროფესიული დონეა ფესტივალის, ისევე როგორც ორგანიზების თვალსაზრისით, ასევე მონაწილე თეატრების და სპექტაკლების თვალსაზრისითაც. და ფესტივალში სახალხო თეატრებიც მონაწილეობენ, მაგრამ მათ უკვე დიდი ტრადიცია აქვთ, უკვე ტრადიციული თეატრები არიან და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პროფესიული დონის მიხედვით შეფასდება მათი ნამუშევრები. ფესტივალის გახსნა ქუთაისის მოწვეულმა სტუმრებმა მიულოცეს. ფესტივალს გოგი ქავთარაძე, ქუთაისის მერი შოთა მორღულია, ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი და იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციის წევრები ესწრებოდნენ. ყველა ის სადაც კი ქალაქია, რაიონია და არის თეატრი, ისინი აბარებენ ანგარიშ ერთმანეთს და მაყურებელს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, იმიტომ რომ ჩვენ ხანდახან ჩვენ შემოქმედებას ვერ ვაფასებთ, ვიღაცამ გარედან უნდა გვითხრას და ამას ასრულებს ეს ფესტივალი. შარშან 14000-ზე მეტმა მაყურებელმა იხილა სხვადასხვა სპექტაკლი, დარწმუნებული ვარ, წესას დიდი პოპულარობით ისარგებლებს, ამიტომაც ყველას ხო მოუწოდებ, რომ მოვიდნენ და დათკბენ ესეთი ძალიან კარგი სპექტაკლებით. პრაქტიკულად თეატრის კვირეული იქნება, ორ კვირეული იქნება ქუთაისში. ეს არის უნიკალური. უნიკალურია რამე, თუ აკავშირებს იმერეთის რეგიონის ქალაქებს ერთმანეთთან და არა მარტო ჩვენი ქალაქებს, არამედ აგრო შევხედოთ ბანერზე აზერბაიჯანიდან ჩამოდის ერთ-ერთი დასი ჩვენთან სპექტაკლით და ეს არის დამაკავშირებელი ჩვენი იმერეთის ხარი, ჩვენი ქართველების, ჩვენ მეგობრებთან, მეზობელ აზერბაიჯანთან, ჩვენი კულტურული ერთმანეთთან კავშირი. ფესტივალი იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციის, იმერეთის რეგიონის მუნიციპალიტეტებისა და ქუთაისის მერიის თანადაფინანსებით იმართება. ფესტივალს საფუძველი 2002 წელს ჩაეყარა, თუმცა რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ ტრადიცია 2012 წელს აღსდგა. მას შემდეგ ქუთაისი იმერეთის თეატრალურ ფესტივალს ყოველწლიურად მასპინძლობს. უკვე 2016 წელს კი ფესტივალმა საერთაშორისო სტატუსიც მიიღო.